აგი ბრონდიტური ფოტოსოთელი მაყურებლებო, ვაგრძელებთ გადაცემას მაპატიეთ. გადაცემის სტუმრები, რომელსაც არაშინო, ციცივე, თოვლი და მთელი რიგი პრობლემები, ყინვაც ხო აღსანიშნი ფაქტია, ლოგიკური გაგრძელება თოვლისთან, სამი დღე ფაქტიურად არ ვიცი, რთული პირობები აქვს ქუთაისში, მაგრამ ამ ყველაფერს პოზიტიურად ჩემი გადაცემის სტუმარი აუცილებლად დაგანახებ და ბევრი რომ არ განვაგრძო. ზალ ხონარიძე და ანტონ სინატაშვილი გვეწვია, რამაც უთხრეთ პარასკევია, ზალ გამარჯობა. მოგესალმებით. ხელებიც კი წამოვიწიე, წამოვი. Ethyl guns obas. Zalian didi madloba, ethyl guns obistris, Anton Mogesalmebi. Modi kuiridan kuiras wapesept holme, da iskuira ragam rcholi mole, niti kogar da imisaro nanatri toli movida, da gauhara bevredamias guli, tumsa ikwe sitive gamoizuia, ho, espirda pirida irbum nishnolovitats. No, it's megoni, setigam rchol, tarafit magram, imasa unishtaro, albert chubdaro, a halzels muitova, guns oba shepna, vidriakla. მაგრამ ამის მიუხედავად არ უნებდებით ძალ. მე მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. მე ვიტოდით. 14 თებერვლობა. და ჩემი ანტონის დაბადების დღე მინდა მოგილოცოთ. ვისარგებლოთ ხო პირდაპირ ეთერით ანტონს მიულოცოთ დაბადების დღე და ყველა იუბილარს იქვე. კი ბატონო და ბატონ ჯიმშერს მინდა მიულოცოთ დაბადების დღე ჩვენს დარაჩს. მიულოცოთ ბატონ ჯიმშერს. ამ საშუალებისთვის რომ მოგვეცა. Am lamazi adamianis mohsenebs da tsemandos kinis dghevandel aset lamaz dghes miulotsot qolas lamaza tovlian dghes tovlian dghes tovlian dghes rogoli romantikuli dghia chakapo sheqvarebul tsqilabs gangebam da bneba unda gamoiqanan es qoloferi sheatboben ertmanets aset lamaz dghes za სილამაზე ძალიან კარგია, მშვენივრადო მოვედიო, ხო? თქვენამდე ორი მთელი რიგი პრობლემებიო არ შემეთნო, მაგრამ ქალაქი შევაფასოთ, ხო? როგორ გაართვა ქალაქი და მათვისაც ხელეციფებოდა და ვისი პირდაპირ მოვალეობებიც იყო ეზრუნა ყველაფერზე, ან როგორ იკმაყოფილია? სხვათა შორის ექსტრემალებისათვის და მე არ გახლავართ ექსტრემალი, მაგრამ გამოვცადე მანქანის შესაძლებლობები დღეს. ას გულისხმობთ. და ანუ თავში როგორ ვიმოძრავებდი და რაღაც ერთი ღილაკი ჰქონდა და იმ ღილაკს დავაჭირე და საკმაოდ ისე კმაყოფილი დავრჩი მანქანის შესაძლებლობებით და პოზიტიურად დავინახე დღევანდელი დღე. და მაგასაც მანქანა არ ყავს და ღილაკიც არ მოიყვება. რასაც ვიტყვით ადამიანებს, აი ჩემზე გამიჭირდა იმის მაგივრად რომ 7 წუთი მოსულიყავი. მოვიდა 17. მინდა მოვედი აი. ანტონ, დღეს მე ზოგადად გულწრფელობა მიყვარს ასე მართლა, მაგრამ თქვენ პუნქტუალურობით არც მზიანა მიჩი გამოირჩევით ასე. მაგრამ ახალ განსაკუთრებულად თავაგუნდა. ამინდიდან გამომდინარე. ანტონ პუნქტუალური იქნება მისი ფიკუნი. რამდენი წესი უბილესა? რამდენი წელი შეგვესრულდა ანტონ? 34. 34. დაგროვებითი საპენსიო მოკეთ გვეხება და 4 წლით უფროსი ყოფილა ჩემზე ანტონი. სამწუხარო გვეხება. ზალ. 4 წლით უფროსობის არაფერი ეტყობა, მე უფრო უფროსობის მეტყობა, მაგრამ მაინც. რასაც ბატონო, ხო 36 წლით ძალდებით. ბატონი კლეთ. ფილმზე დავიწყოთ საუბარი, არ ვიცი ფილმი ვინ შეარჩია, მაგრამ ჩვენმა იუბილარმა შევარჩია და ანტონ, თქვენ შეარჩიათ ფილმი? შევარჩიე, იმიტომ რომ ეს არის პირველი, ასე ვთქვათ, სასიყვარულო ფილმი, რომელიც გამოვიდა და მთელი აღტაცება მოყვა მაყურებლების, მაშინდელი მაყურებლების და უკდავ ბიბლიოთეკაში, კინოთეკაში არის შესული ეს ფილმი, არაერთი რეჟისორების საყვარელი ფილმად არის აღიარებული, ისეთი რეჟისორები, როგორც არის ალფრედ ჰიჩკოკი და ძალიან საინტერესო ფილმია. ჩემი საყვარელი ფილმი არის პირადად ძალიან მიყვარს და ეს 14 თებერვალს ლოგიკური იყო ხო? თუ აპირებდი და შემოინახე. მე და ზალიკო მოვილაპარაკეთ რომ რაღაც თემატური ვინახავდით ამ ლამაზ ფილმს და თემატური ფილმი შეგვიჭია და სიმბოლურია რომ ამერიკული ფილმის წარმოება იმ დროს მიუხედავად დიდი დეპრესიისა რომელიც გამოწვეული იყო დიდი ეკონომიკური პრობლემებიდან მაინც აღმავლობას განიცდიდა თუნდაც ამ ფილმიდან გამომდინარე და თქვენს უკან სიმბოლურად ფრიალებს ამერიკის შეერთებული შტატების დროშა. ნუ ასევე აღსანიშნავი არის რომ რა ფილმზე საუბრობთ ისიც თქვა. დიდი ქალაქის ჩირაღდები. ნუ დავასპოილერე.
ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ უკვე აი ფილმი გამოვიდა 1931 წელს, თითქმის 90 წლის არის და უკვე ხმოვანი კინო არსებობდა, მაგრამ მიუხედავად რიგი წინააღმდეგობისა, ჩარლი ჩაპლინს ესეთი გავლენა ჰქონდა ჰოლივუდში, რომ მოახერხა და მაინც გადაიღო ასეთი ლამაზი და კარგი ფილმი. რომელმაც რამდენ წელს გაუძლო, ხო? 90 წელს, ვერ წარმოგვიდგენია. Ну, ай, 5 წლის ფილმს ახლა რო შევხედავთ, 2015 წლის ფილმს მაგალითად, რომ ვიტყვი რა ძველია და ახლა უკვე 90 წელი უსრულდება აი ამ ლამაზ ფილმს, რომელიც უბერებელი არის და ვფიქრობ, რომ არანაირი პრობლემა, თქვათ, ახალგაზრდებს, დღეს ერთ-ერთ ახალგაზრდასთან ერთხელ ერთად დავითთან ერთად კიდე ერთხელ გადავავლეთ ამ ფილმს. Toile da didi siamonebit. Ano chine ra imes al toalis gadavlebis shams. Tu arts araperi faktiu. Ki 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 ubralot mis kide upro met ostatobas daukvidit. Charli Chaplinis im udides ostatobas, romelits im droisatvis tu tsarmovidgent akhla 1927 tses daiqo am filmis. Gadaqeba jer kide oskarebits daarsebuli ar 28 tsidan daiqo uke oskarebis tseremonis gamartva da აი ამ დროს ეს ადამიანი ასე დიდ მწერვალებს აღწევდა. უკვე აი ფერადი რო ფერადად რო წარმოვიდგინოთ ეს ფილმი და ჩვეულებრივი გახმოვანებით თანამედროვე კომედიებს ალბათ არ ამგონია. უბრალოდ თანამედროვე კომედიებს არა თუ ჩამოუვარდება, არამედ ბევრად მეტად თავისი ნატურალური ღირებულებებით უფრო აღემატება კიდევაც. საერთოდ კომედიურ ჟანრში ნუ განვიხილავთ, ხო? კი, ტრაგიკომედია, მაგრამ კომედია არის, მაგრამ საბოლოოდ მაინც ბედნიერად სრულდება, ასე რომ. ასე ფიქრობ? ჩემი აზრით ასე არის. მოდი დავიწყოთ. თავისი ინდივიდუალური აზრით. მაშინ დავიწყოთ ხო ფილმზე? როგორც აღნიშნეთ, დიდი დეპრესიის პერიოდში გამოვიდა ეს ფილმი, როდესაც ამერიკა ძალიან ცუდ პერიოდში იმყოფებოდა. ფილმზეც არის ასახული ეს პირველივე ეპიზოდიდან, როდესაც ძეგს ხსნიან, რომელსაც ისეთი სახელწოდება, რა ქვია, ზალ თუ გახსოვთ ზუსტად, სამი ფიგურის ქანდაკება, არ ვიცი ზუსტად რა სახელწოდებით არის ცნობილი. კეთილდღეობა და მრავალფეროვნება თუ რაღაცა ასეთი და ოდესაც საუბრობენ დიდი შემართებით, არ აქვს მნიშვნელობა რას ამბობენ. აღმოაჩენენ, რომ ჩარლი ჩაპლინის პერსონაჟი მაწანწალა არის წამოწოლილი, ძინავს აი ამ ძეგის ხო თავისი გულწრფელად, არც არაფერს არ აშენებს. არანამდვილად თელერი გარეულობას გამოიწვევს მისი ეს. და ეს წარმოდგენას გვიქმნის, როგორ შეიძლება გაგრძელდეს ფილმი, ეს პირველივე კადრები? ვერ წარმოვიდგენთ ალბათ იმ ტრაგიკომედია, რატომაც არის ეს ფილმი და განსაკუთრებული ტრაგიზმით მაინც არ მინდა აღვიქვათ ეს ფილმი, იმიტომ რომ კეთილად სრულდება ეს ყველაფერი და დიდი კეთილშობილება, რაც მაწანწალამ გამოავლინა და ყველაფერი გააკეთა იმ ადამიანისთვის, ვინც შეხვდა მას ქუჩაში, უსინათლო გოგონა, რომელიც ყვავილებს ყიდდა და შემდეგ აი აქედან უკვე ჩაესახა ჩარლი ჩაპლინის პერსონაჟი მაწანწალას ის იდეა და ის სურვილი. გულში ჩაუვარდა და ალბათ რაღაც დონეზე სიბრალულის გზნობა, რაოდენ არ უნდა დავთრგუნოთ ჩვენ ეს გზნობა ადამიანებში, შეიძლება არ შევიმჩნიოთ, მაგრამ ყველა ადამიანში არის ეს სიბრალულის გზნობა, რაც იმ ადამიანების მიმართ შეიძლება გამოვხატოთ, ვინც რაღაც პრობლემებს განიცდის. არა იმიტომ, რომ ისინი დაჩაგრულები არიან, უბრალოდ ადამიანის მენტალიტეტი და თვისება არის ისეთი, რომ ეს ყველაფერი გულთან მიიტანოს და ასეთი ადამიანები არსებობენ და ზუსტად ასეთი ადამიანი იყო მაწანწალა, რომელმაც ბოლო გროში ამოიღო ჩვენებურად, რომ ვთქვათ, ჯიბიდან და ყველაფერი რაც კი შეეძლო იმ თანხით ეყიდა. ყველა ყვავილი შეიძინა, თუმცა დიდი თანხის ფლობელი მაწანწალა ვერ იქნებოდა ბუნებრივია და უკვე ამ მომენტიდან იწყებს ის იმ გზების ძიებას, როგორ გადაარჩინოს ეს გოგონა. როგორ შეიძლება გადაიქცეს რაინდად, ხო, რომელიც თქვენ სიბრალოზე აკეთებთ აქცენტს, მაგრამ ანტონ იყო თუ ეს ერთი ნახვით შეყვარება რაღაც დროზე. რა თქმა უნდა, როდესაც ასევე ზალიკოს ეტყობა გამორჩა თავიდან, სანამ გულში ჩაუვარდებოდა ეს გოგონა, ან გონია რომ იხედება თვალებში და როდესაც ფულს გადაიხდის და ყვავილი უნდა მიცეს, დაუვარდება და ძალიან კარგი სცენა არის ეს, როდესაც აღმოაჩენს, რომ ვერ იხედება ეს გოგონა და საკმაოდ იმოქმედეს მასზე ეს. თუმცა ერთი პლუსიც აქვს ამას, იმიტომ რომ ამ გოგონას გონია რომ
ეს არის მილიონერი და შეძლებული ადამიანი. ერთ ეპიზოდია კიდე გამოსარჩევი, როდესაც დიდრების მანქანები ჩერდება და როდესაც ჩვენი მაწანწალა მოდის გააღებს ამ ერთის კარებს შევა მანქანაში და მეორე მხარეს გამო. ასე რომ უფრო მეტ ხათაშორი ძალიან კარგად და იოლად პოულოს გამოსავალს ხო? მე სიცხე კი ძალიან ეს გამორჩეული მომენტი არის, როდესაც კარს მიუჯახუნებ გოგონასთვის, რომელსაც მზერა არ აქვს, ის ჩათulis რომ მასთან მივიდა მდიდარი ადამიანი ყვავილის საყიდლად და გადაწყვეტს რომ მას შეუძლია დაეხმაროს რაღაც დონეზე და არ გაუცრუებს ჩარლი იმედს და წასვლის დროსაც, მოსვლის დროსაც და წასვლის დროსაც უკვე ის მდიდარი ადამიანი გაეჯახუნებს კარს და დაემშვიდობება ჩარლის ამ გოგონას და მანამდე სპეციალურად გაუგებს კარს და მიუჯახუნებს და ასეთ ადამიანებს განსაკუთრებულად გამძაფრებული აქვს სხვა გრძნობები რომლებიც შეხებასთან არის დაკავშირებული, ან სმენასთან არის დაკავშირებული და სწორედ ეს გრძნობა დაეხმარება შემდეგ საფინალო ეპიზოდში, როდესაც გადავალთ აი ამ ეპიზოდზე, რომ გაიხსენოს ეს ყველაფერი, რაც უნდა კარგად გაეხსენებინა. მე ვთვლი, რომ ჩარლი ჩაპლინი იყო არა თუ გენიოსი, არამედ ზე ადამიანი ამ პერიოდისათვის, რომელიც არა თვითონ იყო. არა, ამ პერიოდისთვის, ხო? ზალ, როგორ დაგესხით თავზე პატრიოტი. ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. კი, არა, არა, დაპატიეთ უკვე. დაპატიეთ, დაპატიეთ უკვე არა მარტო იმ პერიოდისთვის, ზოგადად, მაგრამ იმ პერიოდისათვის, როდესაც არავის ეცალ ამერიკის წერილი და ასე საერთოდ ჩემი აზრით ლუმიერების შემდგომ ჩარლი ჩაპლინმა ასე რომ ვთქვათ მუნჯური კინოს მეშვეობით სხვა საფეხურზე აიყვანა საერთოდ კინემატოგრაფია და დაიწყო მოკლემეტრაჟიანი ფილმებით და შემდეგ უკვე სრულმეტრაჟიანი ფილმების გადაღებით თავის სათქმელს ამბობდა თავისი ფილმებით ასე რომ ზალ, ფილმი როდის ვეხილეთ ეს დამოწყდა რომ მეკითხა. ფილმი ბავშვობაში მაქვს არაერთხელ ნანახი ზუსტად. მაგრამ როგორ აღქმური, ბავშვობა და ვიცინოდი. ვიცინოდი. დროს ვატარებდით, ხიარულობდით, მაგრამ დედააზრი მაინც ის იყო, რომ ეს ადამიანი კეთილად მოიქცა, იბრძოლა იმისთვის, რომ ამ გოგონას დახმარებოდა მაქსიმალურად და ეს სიკეთეც დაფასდა ბოლოს. ეს იყო ბავშვობიდან ჩემი გამოყოლილი ის გრძნობა. რაოდენ კეთილშობილი პიროვნება იყო ეს მაწანწალა და ზოგადად აქედან ჩამებეჭდა უკვე ჩარლი ჩაპლინზე. 10-მდე დაახლოებით 10 ჯერ მაინც მეკონა რა უფრო მეტ. ხო, 10 ჯერ მაინც მექნება მინიმუმ. მინიმუმ, იმიტომ რომ ბავშვობაში როდესაც მსგავსი რეპერტუარის ფილმები გადიოდა ხოლმე, არ ქონა ჩვენ გადახვევის საშუალება, ვერ დაუბრუნდებოდით უკვე და ხშირადაც არ ქონდა იმის საშუალება, რომ ფილმები იმდენი ინტენსივობით გვეყურებინა, კვირაში შეიძლება ორჯერ გასულიყო, ვთქვათ, ვიდეო იყო. ხო, ქონდა ხო თავისი ფილმი მაგ პერიოდში. რა თქმა უნდა, თუ გავხსენებ. თუ დღეს დავაკვირდებით ფილმების ჩვენების ინტენსივობა, დღეს ყველაფრის შესაძლებლობა გადავახვიოთ, გადმოვახვიოთ, მაგრამ უდიდესი ზეიმი იყო, როდესაც
პირდაპირეთ არჩი ეკრანზე გადიოდა ეს ყველაფერი და ერთი წამის რომ გამოგჩენოდა უკვე ვეღარ დაეწეოდი. ამიტომ უფრო დიდი მობილიზებაც ჰქონდა და უფრო დიდი ენთუზიაზმი ჰქონდა რომ ამ ფილმებისათვის თუ მულტფილმებისათვის მიგვედევნებინა თვალყური და არ შეიძლება გავიხსენოთ. ხო, შეიძლება იმიტომ დაჯერდა 80 წლის, ასე რომ რატომღაც ფიქრობ რომ თქვენი საყვარელი მულტფილმია და კი რა თქმა უნდა. ისევე როგორც ბევრი. გავიხსენოთ ის გადაცემა ილუზიონი, სადაც კლასიკური ფილმები გადიოდა. ყველა ის ფილმი გადიოდა, რომელიც ღირებული იყო, თუმცა ძალიან ბევრი ფილმი იყო იმათ გარდა ღირებული, მაგრამ ეს ადამიანი სეფიაშვილი, თუ სწორად მახსოვს, ეს ადამიანი გვიყვებოდა ყველაფერს იმ ფილმის შესახებ. ზალ. რაც შემდეგ უნდა გვეხმარებოდა. როგორ ფიქრობთ, ეს ჩვენი ახალი თაობა, რომელიც ძალიან დიდი იმედი გვაქვს, ძალიან პროგრესული ბავშვები არიან, 20 წლის შემდგომ რაზე იმსჯერებენ? პირობითად ან ამ სხვა სტუდიაში, როგორ გაიხსენებენ ამ ფილმების ეპოქას? რა მოხდება 20 წლის შემდეგ? ფიქრობ, რომ 20 წლის წინ ჩვენ რო შევკრებილიყავით ამ სტუდიაში ჩარლი ჩაპლინზე ისევე დიდი რუდუნები და სიყვარულითვის საუბრებდით, როგორც ჩვენი მომდევნო თაობები, რომლებიც აქ შეიკრიბებიან და ზოგადად მე ვფიქრობ, რომ მაინც ადამიანურობისკენ ხდება ფილმების დაბრუნება. გაიარა კომიქსების, ტერმინატორების, სპეცეფექტების დრო. Ну, კიდე წამოვა და კიდე იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ პერიოდმა თავისი რაღაც დონეზე მოჭამა და ისევ ორიგინალური სცენარებისკენ წავიდა რეჟისორების ყურადღება იმ ბიოგრაფიული ფილმებისკენ და იმ რეალობისკენ, უფრო რეალობასთან ახლოს რაც არის, აი იმ ფილმებისკენ წავიდა, ვფიქრობ, რეჟისორების ყურადღება და ამიტომ 20 წლის შემდეგ ნახოთ როგორ იქნება სიტუაცია. ვფიქრობ, რომ მაინც ადამიანურობისკენ იქნება და არა რობოტიკისკენ გადახრილი ეს ყველაფერი. ანტონ, თქვენი წინასწარმეტყველება რას ეფუძნება ამ შემთხვევაში? ჩემი აზრით, არ დავეხთანხმები ზალიკოს, აი სამწუხაროდ, რამდენად სამწუხაროა უნდა იყოს ეს ფაქტი, უკვე ფულის კეთებაზე არის გადასული ფილმის, როდესაც ფილმი გამოდის და აი ამიტომ არის პოპულარული ალბათ ეს ბლოკბასტერები, კომიქსები და ასე შემდეგ ფილმები და თუ დავაკვირდებით, აი დიდი ქალაქის ჩირაღდნების ტიპის ფილმებმა ძირითადად გადაინაცვლა ტელევიზიაში და ცნობილი მსახიობები, ვინც არის იგივე ნებისმიერი თუ მინა ჯესიკა ჩესტეინი ან იგივე მეტ დეიმონი გადაინაცვლა თვითონ ტელევიზიაში და უკვე ტელევიზიაში მოღვაწეობდნენ. ეს ჯერ კიდე 8 წლის წინ წინასწარმეტყველა სტივენ სპილბერგმა და მართალიც აღმოჩნდა. ასე რომ ვთქვათ, ამიტომ ჩემი აზრით ტელევიზია ძალიან დიდ როლს ითამაშებს ამ მხრივ და საკმაოდ საინტერესო პროდუქტს შემოგთავაზებს. საკმაოდ ძნელი არის კარგი შინაარსიანი დრამატული ფილმის ბაზარზე გატანა, იმიტომ რომ ისეთი კონკურენტები ყავს როგორც Marvel-ი, DC-ი და ასე შემდეგ, ამიტომ ჩემი აზრით ტელევიზიაზე უფრო მეტი მოთხოვნა იქნება ამ მხრივ. ნახოთ, აბა ვინ გაიმარჯოს ამ შემთხვევაში. ძალიან მოერევა. 20 წლის ანტონი. 20 წლის შემდეგ როცა შევხვდებით, გავაკეთოთ. და დავიმახსოვრეთ 2020 წლის 14 თებერვალს, ხო? კი. 2040 წლის 14 თებერვალს როცა ჩვენ შევხვდებით და იმედია ისევ 32 კბილი მექნება, ამას ვიმედოვნებ. გაჩნია რამდენად გაუფრთხილდები დაიცა. რაიცი ზალიკო, შეიძლება ტექნიკა ისე განვითარდეს. არა, საკუთარ გულის ხო? ზალ. საკუთარ გულის ხო? იმედი მაქვს რომ ასე იქნება. ზალ, დაუბრუნდეთ ფილმს ხო? რაღაც წარმოდგენა, მაგრამ ალბათ არ მოგვეპოვება ადამიანები, ვისაც ფილმი არ უნახავს. ჩემი აზრით ხო, არაფერს ვერ ვიტყვით, მაგრამ თქვენი თვალით დანახული საინტერესო. აგ მნიშვნელოვანი არის ამ ფილმში ისეთი სიუჟეტები. აი, როდესაც მილიონერს ხდება ეს ადამიანი და რეალური ცხოვრებისეული მომენტი. არის მილიონერი ოღრაში, როგორ ფიქრობთ? ოღრაში არის, კი, ოღრაში არის. ძალიან ნაწილობრივ, ნაწილობრივ და შეიძლება ასეთი მომენტები, რაც ცხოვრებისეული არის, ბევრს ხონია, როდესაც ადამიანები სიმფრალის ჟამს ბევრ ისეთ ფრაზას წამოისვენ, ბევრი ისეთი სასიყვარულო ეპიზოდი აქვს. სასიყვარულო არა მანდამანის ქალსა და მამაკაცს შორის, ზოგადად სიყვარულის ფრქვევის მომენტი დგება. სიყვარულის ბუშტი გაუსწრავა. კი, სწდება ეს ბუშტები მრავლობითად და ადამიანები არიან ერთმანეთთან მოსიყვარულე და მეორე დღეს შეიძლება შეგხვდეთ ეს ადამიანი და ვერც გიცნოთ. არა, იმიტომ თქვათ, რომ სიმთვრალის უბრალოდ არ მოინდომოს და არ დაიკავოს თქვენთან ურთიერთობა. ამიტომ კარგი მომენტებია, როდესაც მდიდარი მილიონერი გადაწყვეტს თავი მოიკლას და ამ დროს თავისი იუმორისტული ეპიზოდებით, პასაჟებით გადაწყვეტს, რომ გადაარჩინოს
Charlie მისდა არ არსებობს ჩალი ჩალი ოჯახში წაიყვანს მას და გაგრძელებენ შემდეგ ურთიერთობას და კარგი ხნის განმავლობაში გრძელდება მათი ასეთი ვოიაჟები და სიყვარულობენ დიდი ხნის განმავლობაში რა თქმა უნდა და როცა ხიზდება უკვე აღარ ახსოვს ჩარლი ქართული არაჩვეულებრივი ფილმი გამახსენდა რაჭაჩონის სიყვარული სადაც ერთ-ერთი ჩემი საყვარელი პერსონაჟი ამბობს რომ გაშლის უფრაზეო ყველა მაგარია ალბათ თქვენს გახსოვთ ხო რაღაც პარალელს თუ გადმოვიტანთ აი სიყვარულის ბუშტის განხეთქვას გულისხმობ ალკოჰოლის ედოზირების შემთხვევაში კარგად უხდება კარგი გავარკვიეთ იმაში რომ ეს მილიონერი და ჩვენი ძვირფასი მაწანწალა მეგობრობენ მაშინ როცა ის მთვრალია და სხვა ეპიზოდების ანტონ თქვენ რომელს გამოარჩევდით ან რომელი ეპიზოდი ამ ურთიერთობის გახსენდება აი ახსენეთ კიდევაც ოღრაში არის თუ არაო ეს ეპიზოდი, როდესაც საქეიფოდ წავლენ, ასე ვთქვა, დახურავენ რესტორანს და ძალიან იუმორისტული ეპიზოდები არის ესეთი, რომლებზეც ახლაც მეცინება. მაგალითად, ერთ-ერთი არის, როდესაც სპაგეტის მოუტანებენ და აი ასაფეთქებლები რო არის სპეციალ დავადების დღესა და დღესასწაულის. ხო, აი მაგას ააფეთქებენ და აი სპაგეტის მაგივრად ერთ-ერთ იმის ქაღალდს როდესაც ჭამს ჩალე ჩავლე. საკმაოდ საინტერესო ეპიზოდი არის ეს და საკმაოდ ბევრს იცინებთ და დაწუნებული არ ყოველას ნანახი ექნება. შე ამ ფილმის შეიძლება ეპიზოდებად დავყოთ და ისე ყურებად შეიძლება, იმიტომ რომ ყველა ეპიზოდი არის სასაცილო, იუმორისტული და გამორჩეული. კიდე აღნიშნეთ, რომ ავიწყდება, როდესაც ჩალე როდესაც ფხიზლდება და პირველად როდესაც გაიღვიძებს სხვათა შორის სიმთვრალეში თავის როლს როისაც კი აჩუქებს. უსახსოვროდ ხო? კაი, ისარგებლებს ამ შემთხვევით და აი ჩვენ ბრმა გოგოს მიიყვანს მანქანით სახლში და რა თქმა უნდა ესეც იმოქმედებს ამ ჩვენ ბრმა გოგოსაც ჩაუვარდება გულში ასე ვთქვა. მიუხედავად იმისა რომ ვერ ხედავს ვინ არის და როგორ. ზალ, საგულისხმო ის ფაქტი რომ ფილმი გაჯერებულია თითოეული ეპიზოდი იმ მომენტით რომელიც კარხალზეც დაგვაყენეს, მაგრამ ფილმის უპირატესობა არის ის რომ თითოეული ეპიზოდი რაღაცას გვასწავლის. კი. კი, რა თქმა უნდა, აი ზუსტად იმ მილიონერთან დაკავშირებით ჩვენ გავიგეთ რომ მნიშვნელოვან მომენტში რაოდენ დიდი თანხის თუ ქონების ფობელი შეიძლება იყო ადამიანი იმ მომენტში პატარა დეუს ექს მახინა, ანუ ღმერთის ხელმა, ღმერთის იმ პატარა გამობრწყინება, რასაც ამ შემთხვევაში მაწანწალა წარმოადგენ და გადაარჩინა ეს ადამიანი. განსაკუთრებით მინდა გამოყო კრივის სცენა, როდესაც ის ლიბრძვის ფულის იოლად შოუნისთვის, მაგრამ თუ დავაკვირდებით ყველანაირ სამსახიობო ოსტატობას თუ დავანებოთ, თავი მისი ფიზიკური შესაძლებლობები რაოდენ დიდ ისეთ სპეცეფექტები ხომ მაშინ არ არსებობდა ასეთ სპეცეფექტები და რაოდენ დიდი უნარი აქვს მას, როგორც სინქრონული მოძრაობის, ასევე ფიზიკური შესაძლებლობები რა ხდება, მაგრამ ხო, იქ უბრალოდ რაღაც მომენტი იყო, ხო, რაღაც მომენტები არის ისეთი მის ხოვრებაში და ზუსტად იმ რინგზე დადგა და გადაწყვიტა, რომ ფიზიკური ძალით ეშოვნა ეს თანხები და მაინც აქ არის ცხოვრებისეული მომენტი, რაზე ჩვენ საუბრობდით ახან. ადამიანი ირჩევს საკუთარ მომავალს და საკუთარ მომავალს ჭედავს საკუთარი ხელით, ოდესაც გადაწყვეტს, ან ფიზიკური ძალით უნდა იშოვოს თავისი სარჩოსაბადებელი, ან ინტელექტუალური გონებრივი შრომით და ამ ადამიანმა აი კიდე ერთხელ დააფასოთ ეს ადამიანი მაწანწალა, რომელმაც ორივე სცადა, ქუჩებსაც ალაგებდა, იბრძოდა, ეცადა რომ გაეკეთებინა ყველაფერი მილიონერის და დაახლოებოდა მას. პატიოსანი შრომა ეს ყველაფერი გაეკეთებინა და ერთ-ერთ სცენაში, როდესაც მილიონერთან ის თანხას ართმევს იმ სიმთვრალის ჟამს, დააკავებს კიდეც პოლიციის თანამშრომლები და ის სიპატიოს და ის სიალალე, რაც ამ ადამიანს ახასიათებს, როგორც რეალობაში შეიძლება ჰქონდეთ ადამიანებს და დაამტკიცონ თავის სიმართლე, მართალია მომენტში ვერ დაამტკიცა, მაგრამ საბოლოოდ მაინც იზეიმა სამართალმა და ამ ადამიანმა მიაღწია იმ შედეგს, რის მიღწევა სურდა. ამიტომ ეს ფილმი არის მიზნისადმის წრაფვის ერთ-ერთი ნათელი გამოსახულება და ჩარლი ჩაპლინმა ზუსტად წარმოადგინა ის, როგორ უნდა გაეკეთებინა.
ყველა გზა უნდა სცადოს ალბათ ადამიანმა რომ მიზანს მიაღწიოს და თუ მიზანი არის კეთილი და კეთილ საქმეს ემსახურება ფიქრობ რომ ადრე თუ გვიან მაინც გამოუვა ეს ყველაფერი და კეთილ გზებს აირჩევს იმ მიზნამდე სულაში ანტონ ჩვენი მაწანწალას ღირსებებზე და მისთვისებებზე რომ გვიცხრა რაიმე პირველ რიგში სიკეთე კეთილი როდესაც დასაწყის ფილმის დასაწყისიდანვე ჩანს, როდესაც გაზეთის გამყიდველი ბიჭები დასცინიან, ჩირადაც არაგდებს, ასე რომ ვთქვათ, პირიქით კეთილად ცდილობს, რომ რამენაირად გამოძვრეს ამ სიტუაციიდან და სიკეთე, ხელგაშლილობა, თავაზიანობა, რა თქმა უნდა, მოკრძალება, კდემამოსილება, ყველანაირად იდეალური ადამიანია, ასე რომ ვთქვათ, ერთადერთი ხელს არ უწყობს არა აქვს შესაძლებლობა იმისი რომ თავი ირჩინოს სამწუხაროდ. თუმცა მაინც სიკეთეებს აკეთებს. ეს პირველი ეპიზოდი გვაჩვენეს ფილმის პირველი ეპიზოდი, როდესაც ზეგზე ძინავს. და ჩვენს გოგონასაც ვისაუბრეთ ხო, ყვავილების გამყიდველზე. ვინ არის? გოგონა. ლამაზი, ძალიან ლამაზი გოგონა. გოგონა რომელიც ბებიასთან და სეპარულის დღე არის და ანტონის საუბრებს ბებიასთან ერთად ცხოვრობს. სახლში რომელიც დაქირავებული აქვს, თავის საკუთარი სახლი არ გააჩნია სამწუხაროდ. Да, ასე რომ ვთქვათ, კაპიქს კაპიგზე აწეპებს, რომ გაიტანოს რამენაირად თავი ყვავილების გაყიდვით. Да, ერთი ეპიზოდი არის იქ, როდესაც უკანასკნელი გაფრთხილება მოუვათ, წერილი მიუვათ, რომ ბოლო გაფრთხილება სანამ არ გადაიხდეთ $22, თორემ გაგასახლეთ და ბებია ყველანაირად ცდილობს, რომ დაუმალოს ეს წერილი თავის. თუმცა ჩვენს აღმოაჩენს, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენს აღმოაჩენს და შემდეგ მაწანწალა სრულიად ნებლიეთ. წაუკითხავს მას ამ წერილს და ეს საბოლოოდ ძალიან იმოქმედებს მას. ძალიან ლამაზი გოგონა, რომელიც სახიობებული კეთილი კეთილი საქმით ირჩენს თავს და ზუსტად მის დაგვარ ადამიანს წააწყდება, ეს არის ზუსტად აი ამ ფილმის ალბათ იდეა ფიქსი, რომ მსგავსი მსგავს პოულობს და ისიც გოგონა, რომელიც კეთილი იყო და მაწანწალა, რომელიც სიკეთით გამოირჩეოდა, წააწყდნენ ერთმანეთს. ამ გოგონას როლის შემსრულებელი თავისთავად ჩვენს ეკრანზეც ხედავთ, რომ ულამაზესი მსახიობი არის. იმ დროისათვის გამორჩეული იყო თავის სილამაზით და ბავშვობაში ბრმა მეგონა სინამდვილეში მართლაც იმდენად კარგად თამაშობს, ხო? იმდენად კარგად ოსტატურად თამაშობს ამ ყველაფერს და მინდა აღვნიშნო, რომ არ არის აუცილებელი ადამიანს ჰქონდეს დიდი მატერიალური შესაძლებლობები, რომ სიკეთე აკეთოს. ფიქრობ, რომ ყველანაირად შეძლებს ადამიანის სიკეთის კეთება ელემენტარულ ყოფით ცხოვრებაში და ყოფით სიტუაციებში, როგორაც სამას ჩარლი აკეთებდა მაწანწალა, რომელმაც შეძლო კიდევაც ამ ყველაფრის გაკეთება. ისევ დაუბრუნდები გოგონას, რომელიც საკუთარ ბიზნესს გააფართოვებს შემდეგ და უკვე ღვაწლმოსილი პიროვნება ხდება ფაქტიურად, არ არსებობს ისეთი ადამიანი ჩვენს ქალაქში, მაგალითად ქუთაისზე ავიღოთ, რომ არ ვიცოდეთ, ვთქვათ, კარგი ყვავილების გამყიდველი ვინ არის. ჩემს მეზობლად ცხოვრობენ, მოვიკითხავ იმ ადამიანებს, ვინც იდეალური ვარდების ფლობელები არიან და ყველა მიცის ჩვენ ქალაქში, იქ იდეალურ ვარდებს მოიძიებენ და მაგალითად ნებისმიერი მაღაზია ავიღოთ, ასეთი ადამიანები ქალაქში კოლორიტს წარმოადგენენ, კოლორიტები არიან და იმ ქალაქის განუყოფელი ნაწილები ხდებიან. ამიტომ ჩვენი გოგონა, უსინათლო გოგონა და შემდეგ უკვე დაბრუნებული თვალისჩინით არის იმ ქალაქის უცვლელი კოლორიტი და იმ ქალაქის განუყოფელი ნაწილი და ჩვენი მაწანწალას დამსახურებით ხო ესე ისე როგორც მაწანწალა და დეუს ექს მაქინა ვახსენეთ და მაგრები არიან ორივენი ჩარლი დაატყდება ამ გოგონას დეუს ექს მაქინას სახით იმიტომ რომ მოულოდნელად ფულს რომელსაც მილიონერი აჩუქებს მიუტანს და ჩავდებს ხელში რომ შენი თვალი მიუხედავად იმისა რომ ციხეში დაიჭერენ და ციხეში ჩამაგდებენ. მაშინ როცა ჩვენი გოგონა დიახ ბიზნესს აფართოებდა, ამ დროს სად იყო ჩვენი მაწანწალა? ციხეში იჭდა. აჰა. სამწუხაროდ. ციხეში გაატარა მან იმისთვის ის გარკვეული დრო, რომ მაინც სიკეთე გააკეთებინა და გააკეთა კიდე. თუმცა პოლიციელები მაინც ვერ მიხვდნენ. ფილმში არ ჩანს რისთვის დაიჭერენ, უბრალოდ მაწანწალობისთვის, როდესაც არიცის რატო იჭერენ, ხო?
დეტექტივები, როდესაც ხელბორკილებს დაადებენ, მოულოდნელად არავინ არ იცის რატო იჭერენ და საკმაოდ ტრაგიკული ფაქტი არის. მაშინ ისეთი პერიოდი იყო, რომ ძალიან კრიზისში იყო ამერიკა და შესაბამისად პოლიციელებსაც საერთოდ არ აინტერესებდათ დამნაშავე, ვინ იყოს ნამდვილი დამნაშავე, ასე რომ ჩემი აზრით უსამართლოდ დააპატიმრეს და ერთი წელი თუ არ ხდები, ერთი წელი გაატარა ციხეში. Magram ughirda im gerdznobat rats shemdeg uga finalos tsernashi sal ganulo ertma tselma da urtiert gamovida chveni matanzala da ukve chans kadri rodesats chveni gogona chveni gogona brtsqinavs emsakhureba klientebs da rodesats erti კუდრაჭა მამაკაცი შემოვა მის მაღაზიაში. სტილობს თქვენ დაგესესხებით კუდრაჭა და ცუნცულა მამაკაცი. ალბათ ფიზიკურად მოეწონება გოგონას და ფიქრობს, რომ ეს ხო არისო ის ადამიანი. ვინც დაეხმარა მას და ალბათ გაკვირვებულიც კი იქნებოდა და ჩანს კიდევაც, რომ ამდენი ხნის განმავლობაში რატო არ ჩანს ეს ადამიანი. არადა ეს ჩვენი მაწანწალა დარღვეო დაფლეთილი ტანსაცმლით ციხეში იჯდა და უკვე ისედაც გამოსული და გაუბედურებული დააძრწის ისევ ქალაქში და დაცუნცულებს და საბოლოო ჯამში წააწყდება კიდევაც თავის აი ამ გოგონას იკეთე იმაში ჩანს რომ ოდესაც ჩამოგონკილ ჩამოფლეთილ მაწანწალას დაინახავს თანხასაც აიღებს ერთ არ ვიცით რამდენია ან 1 ან 2 დოლარიანი და ყავილსაც აძლევს და ოდესაც საკმაოდ ისეთი დასამახსოვრებელი მომენტია ოდესაც ხელს მის ხელს აიღებს შეხებით მიხვდება რომ ეს არის მისი საოცნებო მილიონერი. თუმცა როგორ გაგრძელდა, როგორ ფიქრობთ? ჩვენი გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ შეხების და სმენის გრძნობა, ეს შეგრძნება განსაკუთრებით უფრო განვითარებული აქვს და ამით მიხვდა ეს ადამიანი რა შეიძლება მომხდარიყო და ის სცენა, როდესაც გოგონა ყვავილს აძლევს და გამორჩეული სცენა უკვე ერთმანეთს დიდი სიყვარულით შესცხერიან. არაერთ ფოტოზე მინახავს და ხოვდა ეს ფოტოებად ქცეულან უკვე და უკვე კლასიკად არის რასაც გაქვავდა ფაქტიურად ჩვენს აზროვნებაში და ჩვენგონებაში დაგვამახსოვდა ეს ადამიანი უკავია და იღიმის ეს ფოტო საკმაოდ როგორ გაგძელდა მათი ურთიერთობა როგორ ანტონი მოგახსენებს დღეს სიყვარულის ღთაებად შევრაცხეთ ანტონი ჩემი აზრით ერთად დარჩნენ ჩემი აზრით დარჩებოდნენ ერთად იმიტომ რომ სიყვარულს როგორც დიდი დადარდუბაძე ამბობს სიყვარულს რას გაუგებთ ჩვენ ადამიანები ასე რომ ჩემი აზრით დარჩებოდნენ ერთად სიყვარული ვერ არის კალორია და ბრუნვა ბედნიერად და კარგად. ასეთი დიდი სიყვარული და ასეთი უბრალოებით აწყობილი ურთიერთობა, ვფიქრობ, რომ ღვთისნებით დაგვირგვინდებოდა ისე ლამაზად და ისე კარგად, რომ დიდი ხნის განმავლობაში, როგორც ჩარლი ჩაპლინმა იცოცხლა ღრმა მოხუცობამდე, ისევე განაგრძობდნენ ისინი თავიანთ ლამაზ ცხოვრებას და ისევე იმ უბრალოებით, იმ სიყვარულით ადამიანების დახმარებით განლევდნენ იმ ცხოვრებას, რაც მათ წინ ედოთ და ვფიქრობ, ეს ადამიანები მაგალითად უნდა ავიღოთ და ვაქციოთ ეტალონებად ჩვენი არსებობის და ჩვენი მეობის, რომ ასეთი ფაქტებით დავამახსოვროთ ერთმანეთს თავი და მეობა რა ხან ვახსენე? დიახ, რა გაგახსენეთ? ჩვენი სამი ოთარის პიროვნება და ერთ-ერთი მათგანის, ვინც საკუთარი ბინა, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში ელოდებოდნენ და ელოდებოდა ეს ადამიანი და არ ჰქონდა საკუთარი ბინა, გადასცა ერთ-ერთ გაჭირვებულ ოჯახს და ალბათ ყველა ადამიანს არ შეუძლია ეს გაუჭირდება და მეც რო ავიღოთ ჩემს თავზე, ალბათ მეც გამიჭირდება ასეთი სიკეთის, მაგრამ არსებობენ ასეთი ადამიანები და ისეთი ადამიანები, რომელსაც უგზეგლოდი კარგებიან, მაგრამ ფიქრობ თუ ვინმე გაიგებს გავდა ძეგლი არ არის ფიქრობ ის გამოხატულება რაც შეიძლება თავარი არის რა საქმეებს ნიშნულად აუ ეს დაახლოებით ჩემი აზრით თავა უნებაში არის კარგება ეს სიკეთე რა თქმა უნდა ეს დაახლოებით თუ ფილმებთან გავალებთ პარალელს ოსკარის გარეშე დარჩენას გულისხმობს რა თქმა უნდა ჩარლი ჩაპლინი სამწუხაროდ მხოლოდ საპატიო ოსკარი აქვს არ ჩათვალეს
რომ მიეცათ მისთვის გადაეცათ ოსკარი აი ამ წინვალე რეჟისორის, მსახიობის, ოპერატორის, სცენარისტის, კომპოზიტორის, მოკლედ ყველაფრის რა. ესეც რაღაცა მამათა და შვილთა დაპირისპირება მგონია, რადგან ეს ამ ფილმის გადაღებების პერიოდში გაჩნდა ხმოვანი კინო და უკვე მუნჯ კინოს, სადაც უფრო მეტი ოსტატობით განასახიერებდნენ მსახიობებით და წარმოაჩენდნენ ყველა სიტუაციას, უკვე აღარ აფასებდნენ და ალბათ ჩარლი ჩაპლინის წვლილიც იმ პერიოდში დაკნინდა, მიუხედავად იმისა, რომ შემდეგ დაფასდა და ყველაფერი გასიგრძე განდა, მაგრამ იმ პერიოდში დიდი ბრძოლა იყო. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ჩარლი ჩაპლინი მაწანწალასი არ იყოს, ძალიან ტრაგიკული ბედი აქვს თვითონ ამ სახიობსაც, იმიტომ რომ ძალიან კარგი წიგნი არსებობს, ჩემი ბიოგრაფია ჩარლზ ჩაპლინის და მასში არის ეს ასახული, როდესაც მას დასწამეს კომუნისტობა და განდევნეს, ასე რომ ვთქვათ, გარიყეს, მაგრამ საბოლოოდ 60-70-იან წლებში თუ არ ვწთები, ფეხსი ადგომით შეხვდნენ, როდესაც საპატიო ოსკარი მიცეს, ფეხსი ადგომით უკრავდნენ 10 წუთის განმავლობაში და დაარსდა. ეს უკვე მე მგონი რა ყველაფერს ამბობს. კიდევ ერთხელ განმეორდები და ამ ფაქტთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ ჩარლი, არათუ ჩარლი ჩაპლინს, ზოგადად არც ერთ ხელოვანს და მწერალს თუ ამ სფეროს წარმომადგენლებს გავსი რაღაც მიზეზით არავინ არ უნდა მიადგეს და ალბათ ეს ინტელექტის ნაკლებობაზე მეტყველებს და აი მუსიკოსებს, ნებისმიერი სფეროს, ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებს, ვინც მუშაობენ და იღწვიან მთელი სულით და გულით, არ უნდა შეეხოს პოლიტიკური პროცესები და ეს მაინც ინტელექტის ნაკლებობაზე და იმ გაუთვითცნობიერებლობაზე მეტყველებს. თუმცა დღესაც გრძელდება. გრძელდება, რაღაც კუთხით არ უნდა გრძელდეს და ვფიქრობ, რომ არც არაფერი შეცვლილა მაგ თვალსაზრისით. მაინც მე ვფიქრობ, რომ ჩვენს პერიოდში გარკვეულ პროგრესს განვიცით ამ კუთხით, ვიდრე ვთქვათ მე-20 საუკუნის დასაწყისში შეიძლება ყოფილიყო და თუნდა ჩარლი ჩაპლინის დროს და ეს პროგრესი უნდა გაგრძელდეს და არა პატარ-პატარა ნაბიჯებით, არამედ დიდი ნახტომებით უნდა გადავახტეთ აი ამ დამოკიდებულებას და ამ სტიგმას. ანტონ, მოდი შევჯერდოთ, რატომ უნდა იხილონ ადამიანებმა ფილმი პირველად ან რატომ უნდა იხილონ თავიდან? თუმცა დღეს სიყვარულის დღეა და უქმეებიც წინ გვაქვს. კი და მაგიტომაც შევარჩიე საკმაოდ რომ ასე რომ ვთქვა პირველი რომანტიკული ფილმია თუ ასე ვთქვი, ერთ-ერთი და საკმაოდ კარგი სანახავი ფილმია რიგი ეპიზოდები. თან დღეს როგორი დღეა? რიგი ეპიზოდები, რომელიც ჩვენ აღვნიშნეთ, საკმაოდ სახალისო ეპიზოდები, საკმაოდ აი ბევრს რომ გასწავლის, აი მრავლის მეტყველი ფილმი არის ასე რომ ვთქვა. მუსიკა, რომელიც მუნჯურ კინოსთვის მთავარი იყო მაშინდელი პერიოდისთვის და მსახიობის საუბრის, ანუ მსახიობები საუბარი არის მოდა და მუსიკა გადმოსცემდა ამ ყველაფერს და ამ ფილმში ეს ყველაფერი ძალიან კარგად არის ნაჩვენები და გამოხატული, ასე რომ დარწმუნებული ვარ, ყველას ნანახი ექნება, მაგრამ ვურჩევ, რომ იქნება ალბათ ისეთი ადამიანები, ვისაც არ აქვს ნანახი და ვურჩევ, რომ აუცილებლად ნახონ აი ეს შედევრს. ზალ, რას დავამატებ ძალიან მოკლედ? დავამატებ იმას, რომ სიკეთის კეთება უნდა იქცეს ერთ-ერთ რელიგიად, რომელიც ყველა იმ ადამიანს გაერთიანებს, ვისაც ოდნავ პატარა კეთილი საქმის გაკეთება შეუძლია და ყველა იმ ადამიანს, როგორც ჩვენმა მაწანწალამ გააკეთა, ეტალონად მოევლინება ალბათ ყველას, ვისაც ჯერ არ უფიქრია იმ საკითხზე, რაოდენ დიდი სიკეთის კეთება შეეძლო და არ გაუკეთებია ელემენტარული ცხოვრება. არ არის კიდე ერთხელ ვამბობ ამასთან დაკავშირებული რაღაც მატერიალური შესაძლებლობები. ყველამ იმიტომ უნდა უყუროს აი ამ ფილმს, რომ სიკეთე ვაკეთოთ ყველა. ყველა ადამიანი, მიუხედავად რელიგიური, სქესობრივი თუ რასობრივი განსხვავებისა, ყველა ამ ფილმის ტრფიალი გახდება, ვფიქრობ, და გამხიარულდება და მიუხედავად ტრაგიზმისა, რაც შეიძლება იყოს აი ამ ფილმში, მაინც გამხიარულდება და ტრაგიკომედია მაინც მე ვერ აი ტრაგის მოვაცილებდი აი ამ ფილმს, რადგან ყველაფერი კარგად სრულდება ჰეპი ენდით და ასე მინდა ყველა ადამიანის ცხოვრება გამოსწორდეს, განათდეს, როგორც ამ გოგონას ცხოვრება, აი ხატია მახსენდება და აი ხატიას თან გავაიგივებდი ამ გოგონას, რომელიც ხედავდა მხოლოდ ძეს და ვისურვებდი, რომ ყველა ადამიანმა სიკეთის კეთებით ძე და სიკეთე და სინათლე დაინახოს. ყველამ უყურეთ აი ამ ფილმს,
ყველამ, ვისაც ჯერ კიდევ არ გინახავთ, თუ არსებობს ასეთი ადამიანი. რა თქმა უნდა, კიდე დავამატებდი, რომ ერთგვარად შეიძლება ვთქვათ, რომ აი ამ ბერმა გოგოს სახით ჩარლი ჩაპლინმა ამერიკას მოუწოდა, რომ თვალებში გამოეხედათ იმ პერიოდში, როდესაც სლოგანი შეიძლება ეს ყველაფერი. ასე რომ უჩეხავთ გახელილი თვალებით. Моклет, მადლობა მინდა გადაგიხადოთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ რა სიყვარულის დღეს და ვისურვოთ რომ ყოველ დღეს სიყვარულით გვეცხოვროს და სიყვარული და სიკეთე გადაგვასწრებს. სასიკეთო სიკეთე გადამდები. ნამდვილად, ყველაფერი კარგი გადამდებია. დროებით აგემშვიდობებით, ზუსტად ერთი კვირი. დროებით გემშვიდობებით. ბედნიერ უქმებს გისურვებთ და ერთი იდეა მაქვს რა ფილმის თქვენ ახსენეთ და ქართული ფილმების ტრფიალი გაგაჩნიათ თქვენ. რაჭა ჩემი სიყვარული, რაც თქვენ ახსენეთ თქვენ თვითონ რახან ქვეცნობიერად წამოგიტივტივდათ ეს ფილმი. ისევ თქვენი არჩევანი იყოს რაჭა ჩემი სიყვარული და ეს ლამაზი ქართული ფილმი. ანუ დავაანონსოთ რომ მომდენო პარასკევს შეგვიძლია უკვე ახან თქვენ უდიდესი სიყვარული, რაჭა ჩემი სიყვარული, თან სიკეთე, თან სიყვარული, თან ხიარულება ყველაფერი ერთად. აი იყოს მომდენო პარასკევს. დაიქნას ნათელი. ფილმი რომელსაც განხილავთ უკვე დადგინდა. რომანტიკის ნოტაზე გადავიდა. რომანტიკის ნოტაზე და შესაძლოა ძალიან კარგი ფილმი და პეტრფი ქართულ კინემატოგრაფიას ფიქრობ რომ უკონკურენტოა. კლასიკა. ნამდვილად კლასიკა და იმ კითხულობ სოციალურ ქსელს მომხმარებელი ვარ პარალელურად ნაწილობრივ დამოკიდებული ვარ თუნდაც პირდაპირ ეთერში ვიყოს სხვაგვარად არ შეიძლება პროფესიიდან გამომდინარე და ერთ-ერთი ინტერნეტ მომხმარებელი აღნიშნავს რომ ძალიან ესეთი წუხრი სმაილებით ეგრეთ წოდებული სოციალურ ქსელში რომ მესამე დღეა ბუნებრივი აირი არ მოგვეწოდებაო მე ვიცოდი ისეთ ქვეყანა სადაც თითოეულ სეზონში თქვენთან თბილაზალ და ჩვენი გულებია თბილი ვიცოდი ისეთ გარემოს და ისეთ ქვეყანა სადაც თითოეული სეზონის არ შეგვეშინდება რომ რაღაც პრობლემას შეგვქმნის და გვეყარება ნუ არ შეგძულდება თოვლის დანახვა რომელსაც ასე ველოდებით ხოლმე რომ მას გვერდითი მოვლენა ექნება გილოცავ სიყვარულის დღეს დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ჩვენ გილოცავ დიდი სიყვარულით მაშა შეძურფეს ოტალე მაყურებლებო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის. არაჩვეულებრივი ფილმზე საუბრობდით. სასიამოვნო სტუმრებთან ერთად ძალ ხონარიძე, ანტონ სინატაშვილი სტუმრობდნენ. გემშვიდობებით გადაცემით ჩუოთღე ქუთაისში ორ შაბათამდე. გადაცემით ის კურსი კი 19 საათზე დაგიბრუნდებით. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.